მოგესალმებით კოლეგებო დამსწრეს საზოგადოებას მე იურისტი არა ვარ შესაბამისად შეიძლება ჩემი კითხვა იურიდიული ტერმინოლოგიით ვერ ჩამოვაყალიბო მაგრამ საზოგადოებრივის დიდი ინტერესიდან გამომდინარე მაქვს რამოდენიმე შეკითხვა პირველი ეს არის ეს 30000-ის გადახდის დროს აი ამ პროცესში იყო თუ არა რაიმე ფორმის ოფიციალური ან არაოფიციალური მცდელობა იმისი რომ ამ თანხასაც არ გადაიხდიდა ან წერილობით ან ვერბალურ ნაწილში ეს ერთი და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენ რეგალიით პირველი სასჯელის დროს ბრალდებულს რეგალიებით ჰქონდა პარლამენტის სტატუსი. ხო ესეა, ხომ არ მეშლება. და რიგითი ოპოზიციური პარტიის წევრის სტატუსი. ასე იყო. რამდენ მე არ ვიცი და იმიტომ ვკითხულობ. მეორე შემთხვევაში, როგორც ვიცი, უცებ მორიგი დამძიმების შემდეგ რეგალია იცვლება და ხდება ერთ-ერთი ოპოზიციური და საკმაოდ ჩამოყალიბებული ოპოზიციური პარტიის პირველი პირი რეგალიით. თუ ყოფილა ასეთი შემთხვევა როდისმე ან ჩვენს ქვეყანაში, კიდე ბოდიშს ვიხდი, მე იურისტი არ ვარ და შესაბამისად შეიძლება ტერმინოლოგიაში მეშლებოდეს, ან თუ არსებობს რაიმე ფორმის პრაქტიკა, რომ დანაშაულის წინ ან პოტენციური დანაშაულის წინ რაღაცა რეგალიის ჩათვლა რაღაცა რეგალიის მომატება საფუძველი გამხდარიყოს იმისი, რომ ესა თუ ის პოტენციური დანაშაული ეპატიოს ადამიანს. კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ მე ვთვლი, რომ კანონი ყველასთვის კანონია და განურჩევლად რეგალიისა და სტატუსისა კანონს უნდა ყველა ვექვემდებარებოდეთ ერთნაირად.